თამაშებში ყველაზე დიდი გამოწვევა ისაა, რომ შეიძლება ერთ შემთხვევაში მეგობრები იყოთ, მეორეში კი მტრები. ტატოს და კალას ეს ყველაზე კარგად გამოსდით. და თურმე არა მარტო ორშაბათობაში. აქ ტრამვაის სასამართლოს ვთამაშობთ, ყველაზე პოპულარულ თამაშს ჩვენს არხზე. მე კონდუქტორი ვარ, ტატო და კალა კი სხვადასხვა გუნდში არიან და ცდილობენ დამარწმუნონ იმაში, რომ მატარებელმა მეორე მოთამაშის მხარეს გაიაროს. ჩემი დარწმუნება კი არც ისე მარტივი საქმეა და ზუსტად ამან შეუწყო ხელი ამ დებატებს. კალას მხარეს ლიანდაგზე დგანან ჩემი სახლი, პატარძალი, რომელიც საქმროს ელოდება და პოლიტიკოსი, რომელიც ერთ დღეს მესამე მსოფლიო ომს დაიწყებს. დამეთანხმებით, უკვე არჩევანის წინაშე ვდგავარ. თქვენ რას იზამდით რომ? ტატოს მხარეს კი დგანან YouTube-ის შემქმნელები, მოსამართლეები, რომლებიც ქვეყანაში სამართალს დაამყარებენ და ის ოთხი ვერაგი ადამიანი, რომელიც მსოფლიოს მართავს. თითქოს არ არის რთული არჩევანი, მაგრამ ამ ყველაფერს ამძიმებს ის, რომ რომელიღაც მოსამართლე კგბ-ს აგენტია და ერთ-ერთი სამყაროს მართველის აჩდილი მთელი ცხოვრება დამედევნება თუ მას გადავუვლი. რაც არც ისე სასიამოვნოა ხოლმე, ვისაც ეს გამოგიცდიათ. თუმცა ყველაზე საინტერესო აქ მაინც ისაა, თუ როგორ ცდილობენ კალა და ტატო, რომ დამარწმუნონ, რომელ ლიანდაგზე ჯობია გავლა. პირველად ვთქვა, რომ მესამე მსოფლიო ომი იწყება, ანუ დამთავრებულია. დამთავრებული მესამე მსოფლიო ომი თან ხო იცი აინშტაინის გამოთქმა, ხო იცი რომ მესამე ვიცი როგორ იქნება, მაგრამ მე ჯოხებით და იმებით ქვებით იქნება. აი ეგრე იქნება. მესამე მსოფლიო ომი ნიშნავს ატომური ბომბის გამოყენებას, ნგრევას და სამუდამო ცივილიზაციის გაქრობას. სამუდამო თუ არა დავბრუნდებით ქვის ხანაში. ძალიან შერასმეტ. ანუ მესამე მსოფლიო ომი იწყება, აი არ დამთავრებია ჯერ. ერთდღიანია. ეს ხალხი, ეს მართველები, რომლებიც რომც დაბრიდო, ჯერ ერთი კარგად მართავენ ჩემი აზრით მსოფლიოს ძალიან და რომც დაბრიდო, მაინც ვიღაცა სხვა ოთხი ტიპი მოვა და შენ ოთხი ამათი არ ჩრდილი არ დევნებული გაყავს მთელი ცხოვრება. არ გაძინებენ, თან ღამე არ გაძინებენ და ტვინს გიბურღავენ. არ გაძინებენ შენ ჩემმა და ეს მოსამართლეები კიდე კგბ-ს აგენტები არიან, ცერუსი თუ ის რა მნიშვნელობა აქვს, სამართალი ხო დაგიმყარეს თუ და კგბ ევასება ამას თუ ისა რა ქვია, ნატაშა ევასება, რა მნიშვნელობა აქვს მაგაში? რაც არ იცის ეს მესამე მსოფლიო ომი როგორ იქნება, შეიძლება ერთ დღე გაგრძელდეს მალე მორჩეს, ხო? შენ ჩემის გადანგრეულო! მესამე მსოფლიო ომი, მესამე მსოფლიო ომი გირჩევნია გაგრძელდეს სამი წელი ვიდრე ერთი დღე თუ გაგრძელდა დედა მო ყველაფერს პირველივე დღეს ესე იგი. არაფერი აღარ არსებობს შენ ჩემ.